ძალიან მნიშვნელოვანი იყო შაშან სტამბოლის კონვენციის რატიფიცირება საქართველოს მიერ, იმიტომ რომ ქალთა მიმართ ძალადობა, ოჯახში ძალადობა, ქალთა მკვლელობები არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა ადამიანის უფლებების თვალსაზრისით დღეს საქართველოში. Ჩვენ გუშინ გვქონდა სახალხო დამცველს გუშინ ჰქონდა პრეზენტაცია ქალთა მიმართ ძალადობის ყველაზე უკიდურესი ფორმის ფემიციდის შესახებ, წარმოადგინეთ კვლევა და სახალხო დამცველისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია მიმართულებით მუშაობა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამ კეთდება, ძალიან გვეხმარებიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, არასამთავრობო სექტორი ძალიან აქტიურია, მედია, ასე ვთქვა, ძალიან აქტიურად მუშაობს ამ საკითხებზე. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ბოლო წლებში პოზიტიური დინამიკა, მათ შორის ყველაზე უკიდ ძალადობის ყველაზე უკიდურესი ფორმის, ანუ მკვლელობების. სამწუხაროდ ბოლო სამი წლის მაჩვენებელი ქალთა მკვლელობების, რომელთა თითქმის ნახევარი ჩადენილი არის ოჯახში ძალადობის ნიშნით, ჩვენ არ გვაქვს ასე ვთქვათ შემცირების დინამიკა. მიუხედავად იმისა, რომ გაზრდილი არის შეტყობინების მაჩვენებელი სამართალდამცავი ორგანოების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ კვეთრად არის გაზრდილი ასევე შემაკავებელი ორდერების გამოცემის მაჩვენებელი, წინასწარი პატიმრობის მაჩვენებელი სავარაუდო მოძალადეების მიმართ, ჩვენ არ გვაქვს სამწუხაროდ პოზიტიური დინამიკა და ეს არის ძალიან დამაფიქრებელი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ კონკრეტული ნაბიჯი გადასადგმელი ამ მიმართ. სახალხო დამცველი ხედავს პრობლემას თითქმის ყველა ეტაპზე. პრობლემა საზოგადოების ცნობიერების, რაც იცვლება ალბათ გარკვეულწილად პოზიტიურად, იმიტომ რომ შეტყობინებების მაღალი მაჩვენებელიც მიანიშნებს, რომ ქალებმა, ასე ვთქვათ, მოქალაქეებმა დაიწყეს ამ საკითხზე ხმამაღლა საუბარი. თუმცა ჩვენ პრობლემებს ვხედავთ რეაგირების ეტაპზე, გამოძიების ნაწილში და სასამართლო განხილვის ეტაპზეც. ასევე არ არსებობს, ასე ვთქვათ, არასაკმარისი არის დაცვის მექანიზმები ქალისთვის, როდესაც მოძალადე გამოდის მათ შორის პატიმრობიდან და ჩვენთან არაერთი ქალი მოდის, რომელსაც უბრალოდ შიში აქვს, რომ მისი მოძალადე პარტნიორი ან მეუღლე გამოვა ციხიდან და მას უბრალოდ არსა და აქვს წასასვლელი, ან კიდევ უფრო ეშინია, რომ ძალადობა განმეორებითი იქნება და არ არის საკმარისი დაცვის გარანტიები. ჩვენთან ეხლა ინერგება შეფასება ების სისტემა, როდესაც სამართალდამცავ ორგანოში შედის შეტყობინება. ეხლა ინერგება სისტემა, რომ მოხდეს კონკრეტული შეტყობინების შეფასება, რამდენად არის საკმარისი, თუნდაც მანქანა შემაკავებელი ორდერის გაცემა და ხომ არ არის, თქვათ, უფრო მყისიერი სხვა კონკრეტული მოქმედებები განსახორციელებელი. ამას იმიტომ აღნიშნავ, რომ მათ შორის ქალთა მკვლელობების იმ საქმეების თითქმის ნახევარი, რაც ჩვენ შევისწავლეთ, რაც დასრულდა ქალთა მკვლელობებით, ამ ქალებს ჰქონდათ შეტყობინება გაკეთებული სამართალ დამცავი ორგანოების მისამართი, თუმცა მიუხედავად ამისა ფატალური შედეგის აცილება ვერ მოხერხდა. ასევე პრობლემებს ხედავთ მათ შორის სასამართლო ეტაპზე. ქრისტიანმა ძალიან სწორად აღნიშნა, რომ ქალთა მიმართ ძალადობა ეს არის დისკრიმინაციული დანაშაული, გენდერული ნიშნით მოტივირებული დანაშაული. მიუხედავად იმისა, რომ სასამართლო ეტაპზეც არაერთხელ გამოიკვეთა ქალთა მიმართ მკვლელობის მოტივა სწორედ გენდერული, ანუ დისკრიმინაციული ნიშანი, სასამართლო ამ ნიშანზე სამწუხაროდ საერთოდ არ მსჯელობს და უგულვებელყოფილია და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ცვლილებები შევიდეს იგივე სისხლის სამართლის კანონმდებლობაში და გენდერული ნიშანი, როგორც მკვლელობის მოტივი, იყოს იდენტიფიცირებული. და კიდევ ერთხელ, როგორც აღვნიშნე, მიუხედავად იმისა, რომ გაზრდილი არის მათ შორის პატიმრობის შეფარდების მაჩვენებელი მოძალადის, ჩვენ ქალები კვლავ გრძნობენ საფრთხეს მაშინ, როდესაც მოძალადე გამოდის, ასე ვთქვათ, თავისუფლებაზე არის, გამოდის ციხიდან და მათ შორის თავშესაფარში მყოფი ქალებისთვისაც არ არის საკმარისი ის ღონისძიებები, რაც მათ რეაბილიტაციას სჭირდება, რაც მათ სჭირდებათ იმისთვის, რომ დამოუკიდებლად შეძლონ, სრულფასოვნად შეძლონ ცხოვრება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში თავშესაფრიდან, ოჯახში ძალადობის და თავშესაფრიდან გამოსული ქალები კვლავ უბრუნდებიან მოძალადეს და კვლავ უბრუნდებიან ოჯახში, იმიტომ რომ მათ უბრალოდ სხვა წასასვლელი არ აქვთ. ამიტომ ბევრი პრობლემა არის, მე მიხარია, რომ ეს საკითხი არის აქტუალურია, მიხარია, რომ ესეთი, ვთქვათ, მხარდაჭერა გვაქვს საერთაშორისო საზოგადოების და ფიქრობ, რომ დღეს ჩვენ საზოგადოებაც აღიარებს
იარებს ამ პრობლემას, როგორც ერთ-ერთ მწვავე პრობლემას, რაც იმედს მაძლევს, რომ იგივე საქართველოს პარლამენტი უახლოეს მომავალში გადადგამს კონკრეტულ ნაბიჯებს, მათ შორის სექსუალური შევიწროების თვალსაზრისით მთელი რიგი საკითხები არის დასარეგულირებელი და მოსაწესრიგებელი და იმედი მაქვს, რომ ეს ამ საკითხს სერიოზულად აღიქვამს პარლამენტი განსხვავებით წინა წლებისგან, როდესაც არ აღიქმებოდა ეს თემები ისე მწვავედ და სერიოზულად, როგორც ის იმსახურებდა ამ ყურადღებას. დიდი მადლობა, გამიგზელდა სიტყვა, ვიცი რომ ყველანი ძალიან კარგად ხართ ამ ყველაფრის შესახებ ინფორმირებულები, თუმცა პრობლემა იმდენად მწვავეა ალბათ, რომ ჩვენ არ დავიღლებით ამ საკითხებზე საუბრით და მსჯელობით. დიდი მადლობა, წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას.